მოგესალმებით, როგორც ყოველთვის 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან დღეს რიგით 82 გათამაშება და ჩვენი ჯეკპოტი 84269 ლარს შეადგენს. შეგახსენებთ, რომ საქართველოს ეროვნული ლატარია უკვე 9 თვეზე მეტია, რაც საქართველოს ბაზარზე ოპერირებს. ამ დროის განმავლობაში მილიონ ნახევარზე მეტი გამარჯვებული გვყავს. მოგების სახით კი გაცემულია 13 მილიონ ლარზე მეტი. თუ გსურთ შემოგვიერთდეთ, უნდა დარეგისტრირდეთ ჩვენ საიტზე loto.g ან შეიძინოთ ბილეთები ჯიხურში, სადაც ასევე იყიდება მომენტალური გათამაშების ბილეთები ფარაონის, ოქროს საწმისის, შვიდიანის, ჯოკერის, სამი შანსის, საახალწლოს და ტირაჟიანი ლოტო 6.36-ის, რომელიც იმართება ყოველ სამშაბათს და პარასკევს 9 საათიანი კურიერის დაწყების წინ, ასევე რა თქმა უნდა 5.35 ოქროს ბურთის ბილეთები. სანამ ამუშავდება ჩვენი ლოტოტრონი, შეგახსენებთ იგებს ის, ვინც თამაშობს, თამაში კი შეუძლია ყველას, ვისი ასაკიცა 18 წელს ზემოთ. გახსოვდეთ, 5.35 ოქროს ბურთის ბილეთის საფასური მხოლოდ ერთი ლარია. თქვენ ამ ერთი ლარით შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ. ჩვენ კი ამის საშუალებას ყოველდღიურად გაძლევთ. ახლა კი დაველოდოთ ჩვენ პირველ ბურთს. ჩამოვარდება თუ არა ჩვენი ოქროს ბურთი, მე იმედი მაქვს, რომ დღეს გათამაშდება ჩვენი ორი უმაღლესი კატეგორია. დაველოდოთ ჩვენ პირველ ციფრს, როგორ დაიწყება ჩვენი რიგით 82 გათამაშება და ჩვენი პირველი ბურთი მოიმართება ჩვენსკენ, მაშ ასე პირველი ციფრი გახლავთ 9. მე იმედი მაქვს, რომ ეს ციფრი უკვე არის შემოხაზული თქვენ კომბინაციაში. ველოდებით მეორე ბურთსაც. მეორე ბურთი, როგორც ვხედავთ, მწვანეა და მეორე ციფრი გახლავთ 34. 9, 34, უკვე უნდა გვყავდეს მეხუთე საფუძე კატეგორიის გამარჯვებული. დაველოდოთ მესამე ბურთსაც, მე იმედი მაქვს, რომ ოქროს ბურთი გამოჩნდება და თქვენ გექნებათ შანსი მოიგოთ ჯეკპოტი. მესამე ციფრი გახლავთ 4. 9, 34, 4. მანამდე შეგახსენებთ, როცა თქვენ ყიდულობთ საქართველოს ეროვნულ ლატარიის ბილეთებს, თქვენ ავტომატურად ხდებით ქველმოქმედების თანამონაწილე. ამასობაში ჩვენი მეოთხე ბურთი ცნობილია, მეოთხე ციფრი გახლავთ 5. და ჩვენი მეხუთე ბურთიც ხედავ რომ მწვანეა, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ჯეკპოტი არ გათამაშებულა, მაგრამ ყოველი გათამაშების შემდეგ ჩვენი ჯეკპოტი მატულობს და ჩვენი მეხუთე ციფრი გახლავთ 7. გავიმეორებ კომბინაციას, თქვენ კი გადაამოწმეთ. 9, 34, 4, 5 და 7. იმედი მაქვს, რომ თქვენ გამოიცნობთ ამ ხუთი ციფრის კომბინაციას და გახდებით მეორე საპრიზო კატეგორიის გამარჯვებული და წაიღებთ სახლში 34000 ლარზე მეტს. ახლა კი რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ შევხვდებით ერთმანეთს. დროებით. ხო. ჩაწერილი არის სხვა? სად ვიყურები კამერაში? არა, მე მიყურეთ, მე მიხსენებ. არის. წავიდა. დღის განმავლობაში ათასობით ფრინველი გავდივარ დავალებაზე. ჩვენი მთავარი ფუნქცია არის მინიშნების მიცემა. ვაფრთხილებთ მეგობრებო, შესაძლოა გაგიმართლოთ. ხო, რა თქმა უნდა, სკეპტიკოსები ჭარბობენ. იმის მაგივრად რომ გაუხარდეთ და შესაბამისი ნაბიჯები გადადგან, ძირითადად მათ უკმაყოფილებას და რიგ შემთხვევაში გაღიზიანებასაც ვიწვევთ. არა, არ ჟერათ, არადა ყველასთან გავდივართ კონტაქტზე. ნიშნებს ვერ გებულობენ, ვერ იგებენ. იგებენ თუ გებულობენ? იგებენ. აა, ხო. ვერ იგებენ ნიშნებს და როგორ მოიგებენ? დავბრუნდით თქვენთან ერთად ველოდებით ჩვენ ცხრილს. იმედი მაქვს, რომ დღესაც ძალიან ბევრი ადამიანი შეემატება ჩვენ გამარჯვებულთა არმიას და სულ გათამაშებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 1060. გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ამიტომაც უნდა დარეგისტრირდეთ ჩვენ საიტზე loto.g, შემოხაზოთ ხუთი სასურველი ციფრის კომბინაცია. დაუჯეროთ ნიშნებს და თქვენ აუცილებლად გაგიმართლებთ, თქვენც გახდებით ჩვენი გამარჯვებული. ის გადამრჩენია უნდა დაგემშვიდობოთ. ხვალ ჩემი კოლეგა მარიამ გოლესიანი გაუძღვება გათამაშებას თქვენთან ერთად ამ ულამაზეს სტუდიაში, იგივე დროს 22 საათზე. მე გისურვებთ წარმატებებს და რაც მთავარია დაუჯერეთ ნიშნებს, მოგება შეუძლია ყველას. ნახვამდის.